კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთ ლიდერს ზურაბ გირჩი-ჯაფარიძეს ქართული ოცნების პარლამენტის საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო პროკურატურამ ბრალი წარუდგინა. დაბარების შემთხვევაში საგამოძიებო კომისიაზე არ მისვლა სისხლის სამართლის კოდექსის 359 მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულად ითვლება და ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით ერთ წლამდე, თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ვადით სამ წლამდე. ბრალის წაყენების შემდეგ ახლა სასამართლომ უნდა განიხილოს, რა აღკვეთის ღონისძიებას გამოიყენებს ჯაფარიძის მიმართ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ამბობს, რომ გირაოს დაკისრების შემთხვევაში მის გადახდას არ აპირებს და არც ქვეყნიდან გაქცევას გეგმავს. მასალები გადმომცეს, უცებ რასაც გადავხედე და არის WhatsApp-ში ჩემი მიმოწერები, სადაც მეძახიან იმ რაღაც იმაზე, ვითომ კომისიაზე, არის ჩემი Facebook-ის პოსტების სკრინები, სადაც ვაი თქვენ მიწერია ორჯერ, ეგ არის ერთი 80-იანი ფონტით ამობეჭდილი და დევს მასალებში, მეტი შიგნით არაფერი არ არის. დანარჩენი რო არ მივდიოდი, არ ვაპირებდი მისვლას, ისედაც იციან, არაფერზე ხელი არ მომიწერია, დღეს გადააგზავნიან სავარაუდოდ სასამართლოში და მერე იქნება პროცესი იმსჯელებენ ალბათ აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დამკვიდრებული პრაქტიკა რაც არის, რომ გირაოს უფარდებენ და ესე უშვებენ, ერთი ლარის გადამხდელი მე არა ვარ, არაფრის გადამხდელი არა ვარ. გირაოს შინაარსი არის ის, რომ რაღაცა არ გავიქცე ქვეყნიდან და ეს არ ვქნა და ის არ ვქნა არცად წასვლას არ ვაპირებ, როცა პირველად შემომეხმიანეს სტრასბურგში ვიყავი, ჩამოვედი, აქა ვარ, ზოგადად ამ ქვეყნიდან არცად წასვლას არ ვაპირებ და მანამ სანამ ამათ არ გავუშვებთ, მანამდე არც გაჩერებას არ ვაპირებ. ზურაბ გირჩი-ჯაფარიძე პირველი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი არ არის, რომელიც დაბარების შემდეგ ეგრეთ წოდებულ კომისიაზე არ გამოცხადდა. წულუკიანის კომისიაზე არ მისვლის გამო სასამართლომ 50,000 ლარიანი გირაო შეუფარდა მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს, 20,000 ლარიანი ირაკლი ოქრუაშვილს, გივი თარგამაძეს კი 10,000 ლარიანი გირაო.